ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ბატონი ლაშა კილაძე, უღრმესი მადლობა რომ მოგბრძანდით ჩვენ გადაცემაში და ხვდათ პატივი ისაუბროთ ქუთაისზე, ამ ულამაზეს ქალაქზე. თავიდან ცოტა ისტორიული მიმოვიხილოთ და მერე გადავიდეთ თანამედროვე ქუთაისზე. Ну, სხვადასხვა მონაცემი არსებობს იმის თაობაზე, თუ სად ხდება პირველად ქუთაის ისტორიულ წაროში. ყოველ შემთხვევაში არსებობს ასეთი თეორია, რომ ეს პირველ ჰეროდოტეში რომებში ხდება. იახ. აი დასახლება იმ ადგილზე, სადაც ამჟამად არის ქუთაისი. ცნობილი პერსევერაციები აიეტის და აიას თაობაზე, ამას აღარ შევეხებით, უბრალოდ ლაპარაკია დოკუმენტურად დადასტურებულ საკითხზე. რაც შეეხება ისტორიულად ძირითადი დასახლებული უბნები, ეს იყო უქიმერიონის გორა, ძირითადად ხალხი ცხოვრობდა, აი ლორა, სადაც დგას ბაგრატის ტაძარი და არქაელის გორა, სადაც ეძახიან არქაელის გორა, უქიმერიონის გორა, ეს გაბაშვილის ერთი რამე და აი ბირთვი დასახლებული უგნისა გახდა. იქ იყო ციტაძელი და მაგის გარშემო მოხდა და მე როგორც ხდება ციხეების ქალაქებად ქცევის სიტუაცია. Ну, საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ქალაქი რანაირად თქვა, ავითარდებოდა თქვენ ვიტყვი, მაგრამ უბრალოდ აი თავის ფუნქციის ზეგნაში იყო, ესე ვთქვა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ მხრივ აი ეს ისტორიული პერიოდი საქართველოს ისტორიაში, როცა რეალურად სატახტო ქალაქი იყო ქუთაისი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ მხრივ და რაღაც დიდი ხნის განმავლობაში მე იგივე ფუნქციას ასრულებდა ოღონდ იმერეთისთვის. აი იმერეთის დიდი და პატარა მეფეები შედარებით, რა თქმა უნდა, თავის პოლიტიკურ საქმიანობისთვის და საქმიანობას ახორციელებდნენ რეალურად ქუთაისის ფარგლებში, თუმცა ჰქონდათ იქ საზაფხულო რეზიდენცია ვარციხეში და აქეთ და იქეთ, მაგრამ ძირითადად ეს რა თქმა უნდა ხდებოდა ქუთაისში. განსაკუთრებული როლი და ფუნქცია ქუთაისმა შეიძინა უკვე მას შემდეგ, რაც რუსეთის იმპერია ნაწილი გახდა. მოგეხსენებათ, რომ საქართველო იყოფოდა თბილისის და ქუთაისის გუბერნიებად და სწორედ ამ პერიოდს უკავშირდება უკვე ქუთაისის ზრდა, როგორც მოსახლეობის მხრივ, ასევე პოლიტიკურ-ეკონომიკური კუთხითაც. იქ იჯდა გუბერნატორი და პრინციპში აი გუბერნატორებიც მეწნაკლებად ამაზე ზრუნავდნენ, რომ თქვათ ქალაქი გაძლიერებულიყო და ქონოდა შესაბამის სტატუსი. ვერა მოგეხსენებათ, კომუნისტების ეპოქაში მოხდა ინდუსტრიალიზაცია ქალაქის, ავტოქარხანა, რომელიც სხვადასხვა მონაცემები, ცნობილი ავტოქარხანა, სხვადასხვა მონაცემები და გერმანიიდან ჩამოიტანეს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და გაჩნდა ძალიან დიდი უბანი იგივე სახელით, ავტოქარხანა. ეს საკმაოდ ძლიერი ქარხანა იყო თავის დროზე, სხვათა შორის ზავოდშო ეძახიან უბანია. ეგ არის კი ბატონო, ყველაზე დიდი უბანია რაოდენობრივად მოსახლეობის მხრივ და მთელი ეს ხალხი ძირითადად დაკავშირებული იყო ამ ქარხნის საქმიანობასთან. თუმცა იყო ძალიან ბევრი ქარხანა, ზავოდს მოიხსენებათ, ავტომობილებს უშვებდა და ჰქონდა მას მეტსახელი, შინ მოუსვლელს ეძახდნენ. არ იყო მაინც და მაინც მაღალი ხარისხი, ესე ვთქვათ. ახო მარცხნი უხვევს ოღონდ რაღაცა ლეგენდების რადიო და ძალიან ბევრი ახო ხუმრობების ფანსლებს არეშლებათ, მეგამ მოგესმინათ, ძალიან ბევრი ესეთი მახურგონიული ხუმრობა იყო ამასთან დაკავშირებით. Ну, индустриализация, ну, а შემდეგ ასე შემდეგ. სხვათაშორის ქუთაისში არის ნაყოფი ალექსანდრე დიუმა мама, რომელიც იხსენიებს ქუთაის, ვერ გეტყვით, რომ დედა ავტოვანებული დარჩა, ამბობს, რომ ბაზარში გავიარეო და ეს დიდი ვერაფერი შვილიო, მაინც და მაინცო, მაგრამ აღნიშნავს ასევე იმას, რომ ქუთაისელი ბანოვნები პარიზულ უკანასკნელი პარიზკილად აი უკანასკნელი მოდის მიხედვით იყვნენ გამოწყობილები ქუთაისში. აი ეს კულტურული ნაწილი რა თქმა უნდა ყოველთვის ძლიერი იყო, მით უმეტეს აი იმ პერიოდში, როცა პირდაპირი კავშირები იყო და ძალიან მჭიდრო ევროპულ ნაწილთან.
ეს რაც შეიძლება ზოგადად მოკლედ თუ მიმოვიხილავთ ამ ფუნქციებს, მიმდინარე სიტუაციებს, ახლა ყოველთვის იყო ძალიან ძლიერი კულტურული ცენტრი ქუთაისი, იმიტომ რომ ფრიან პრინციპში სტავი საგუბერნიო საგავლენო სფეროებიდან ინტელექტუალური ნაწილის მობილიზება ხდებოდა. ძალიან მარტივია მის ნახვა, თუ ნახავთ ამჟამინდელ პირველ გიმნაზიის კედელზე, იქ არის უამრავი სია. საქართველოს ისტორია პრინციპში ასახული ძალიან მოკლედ და კონკრეტულად. იქვე გახლავთ ძალიან დიდი რუსი პოეტი ვლადიმერ მაიკოვსკი, მამამისი დასაფლავებული აქვს ქუთაისში ოღაშკურის დასაფლავზე. არსებობს ძალიან ბევრი ინსინუაცია მის საოჯახო ჩონჩხებთან, კარადაში შენახულ ჩონჩხებთან. ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ ეს ადამიანი იქ იზრდებოდა, სწავლობდა და ძალიან ბევრი რაღაც პოზიტიური დარჩა სიცოცხლის ბოლომდე ბაღდათთან და ქუთაისთან მიმართებაში. Ну, схвани да схвани, ყოველთვის იყო ეს თემა და მარტო აი გასულ საუკუნეში ორჯერ მოხდა ისე, რომ მასიურად ქუთაისმა თავის ინტელექტუალური რესურსი გამოისროლა დედაქალაქს. ორჯერ მოხდა ეს ერთ საუკუნის განმავლობაში, ეს გამეთანხმებით, რომ არის ძალიან დიდი ახლა ისტორიულ მისიაზეც ავიტყვი, ძალიან დიდი რთულად შესაძლებელი მისია. დედაქმემით, რა თქმა უნდა, იმ ხალხთან მთელი ეპოქა შექმნეს. მთელი ეპოქა შექმნა საქართველოს რეალობაში. და ყოველთვის აი ეს თემა იყო აქტუალური, რასაც ქვია აი მულტიკულტურული ქალაქი იყო ყოველთვის, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი იყო ებრაული დიასპორა ტრადიციულად. აი მე-19 საუკუნეებში საკმაოდ ფართოდ იყო წარმოდგენილი სომხური დიასპორა ქუთაისში და ისეთი ტრადიციული უბანი ქალაქის ცენტრში, ნახავთ ქართველი კათოლიკეების უბანი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო კულტურული თვალსაზრისით, მარტო ფალიაშვილი რო ავიღოთ, ხო? ანუ აი ეს მულტიკულტურული ურთიერთობანი იყო ყოველთვის ტრადიციულად შესანიშნავი მემუარები აქვს პურადაშვილს ეს იმ პერიოდის საქართველოს და იმ პერიოდის ქუთაის ასახავს ძალიან კარგად. პურადაშვილის ებრაელი კაცის ჩანაწერებია ფანტასტიკური, ძალიან საინტერესო. წიახსლეს ეხება აი რა ეპოქა? ეს არის მე-19 საუკუნის მიწურული, იმიტომ რომ აი ძალიან საინტერესოა მიმართულებით, აი რა მექანიზმებით ხდებოდა ქალაქის მართვა და როგორ იყო ამაში წარმოდგენილი აი ვაჭართა წრე და სალონური ამბები აქ იქ აღწერილია. ტრადიციულად ხდებოდა ასე, რომ ქუთაისში ძალიან ძლიერი იყო სალონური მოძრაობა, ბოჰემური ცხოვრება დუღდა. ბოჰემური ცხოვრება იყო აბსოლუტურად ესეთ ფართო მასშტაბიან წარმოდგენილი. მე ეს ტრადიცია გააგრძელეს ცისფერყანწელებმა, ეს საოცარი ცალკე მოვლენა იყო ქუთაისის რეალობაში. მე ეს ყველა ერთად ადგა და წამოვიდა დედაქალაქს. თუმცა აი ეს მათი კაფეს ნარჩენები აი ფეთის კუნძულის მიმდებარე ტერიტორიასთან არის და სუმიკვის უცნაური ძეგლიც არის, აი ხო ნახეთ. სუმიკვის რატო არავინ არიღებს თავზე, რომ ის კაფე თქვა აღადგინოს და აღძინოს, იმიტომ რომ ის საოცარი ხალხი იყო იმ პერიოდისთვის. კულტურულმა თავი რომ დავანებოთ, რაღაც კომერციული თვალსაზრისითაც კარგად გახიტდებოდა ცისფერყანწელების და რამხელა დადუფო შეიძლება ამას რომ მივცეთ. მოკლედ ძალიან დიდი თემაა და ძალიან ბევრი საინტერესო ნიუანსია დაკავშირებული ამასთან. ახლა ყოველთვის ახალ თქვი რომ ახვიგონიერი ხალხი იყო თქო და ამასთან დაკავშირებით ამ განაპირობა, მოდი მაგის ახსნაც შევეცადოთ, რომ აი რამ განაპირობა რომ გამოირჩევიან აი ესეთი ხალასი იუმორი თუ ნუ ეს ეთნოკულტურული თავისებურებები საერთოდ იმერელი ხალხი არის ასეთი ნახვიგონიური და ნაბოლები ხო აი ცნობილი სიმღერა არის ხო რერო იმერე ქუთაისი გადამწერა სუმიკი აი რატო უნდა იმღერო ამაზე რომ ქალაქი დაიწვა და მე შემთხვევით გადავაწყვი ასეთ თემას ანუ ეს დღეს აი მე-19 საუკუნის უკვე 60-იანი 80-იანი წლებია უკვე ეს თავადაზნაურობა თუ დღეშია ხო და აი ერთ საღამოს გაჩნდა ხანძარი და ეს დუქნები ყველა დაიწვა რივანის პირას ჩალაგებული დუქნები და
დაიწვა მათ შორის მისიების რეული. სადაც ეს იმერელი აზნაურები იყვნენ ფართოდ წარმოდგენილი და ბედნიერმა აზნაურებმა ამაზე შექმნეს სიმღერა, რომ დაიწვა მისიების რეული, ქუთაისი გადამწვარა თავის დუქნებიდან. ვიცოდი, ძალიან საინტერესო ამბავია. ხო, აი ესეთ თემა იმაშიც რაღაც ესე პოზიტიური და კარგი და რაღაცა მახვილი მოძებნეს. ძალიან ძლიერი იყო, აი რა ადამიანიცხდეს, კიდე ერთხელ ვიტყვი, ხელოსნების გილდია, ასე ვთქვათ. ძალიან ბევრი ოქრომჭედლები ძლიერი გილდია იყო, საერთშეულებრივი მჭედლების გილდია იყო და ამის წინ რაღაცა ძალიან საინტერესო ფაქტს. ყველა სოფლისთვის, აი მიმდებარე სოფლისთვის ეს ჭედლები სპეციალურ თოხებს ჭედავდნენ. აი თოხი რომელიც თქვა მაღლაკში გამოიყენებოდა, არ გამოიყენებოდა მაგალითად ფარცანაყანებში. რა მიწაზე იყო დამოკიდებული. და სპეციალური ჩამონათვალია, აი რომელი სოფელში. ანუ ალბათ ციცაბოზე ცოტა დახრებზე ცოტა ესეთი პირი ექნებოდა. ყველა სოფელში თავის ნიადაგის შესაბამისად სპეციალური თოხები ჰქონდა, სპეციალური ჭედელი აკეთებდა იმისთვის, რომ მას მოეხმარა თვითონ. ანუ არ იყო უნიფიცირებული და ისეთი თქმიანური და სწორი მიდგომებით მუშაობდა ეს ხალხი სულ. ხო, ეს ხელოსნები ალბათ იმ როდ სავაჭრო გზაზე რო იყო, იქ აუცილებელი იყო ეგ. მაგიტომ იყო განვითარებული ალბათ. რა თქმა უნდა, სვათაშორ ძალიან საინტერესო ისტორია, როცა დადგა საკითხი სასულიერო აკადემია დასავლეთში სად გახსნილი იყო, ბოლოს დარჩა ორი კანდიდატურა, ქუთაისი და ხოდი. და ჩამოვიდა სპეციალური კომისია სანქტ-პეტერბურგიდან, იმისთვის რომ ენახა რომელი ქალაქი იყო, ქუთაისი და ხონი, კონკურენტები სერიოზულად, მაგრამ ხონი ცნობილი ცენტრი იყო აღმიცემების. და ხომელებმა გააკეთეს ასეთი რამე, რომ მეტლები, იზვოშჩიკებს, სუყველა ერთად დაიქირავეს და წაიყვანეს ხონში და ჩამოვიდა ეს ხალხი, შეხედა ქუთაისში არაფერი არ მოძრაობს. ჩავიდა მე ხომში, ნახეს როგორ დატვირთული დარბიან და აქ იყოსო და დააკეთეს. ეს აჯობეს ხონელებმა ჭკუაში. აჯობეს ხონელებმა ქუთაისელებს ჭკუაში. ანუ არის ძალიან ბევრი ამგვარი ესეც საინტერესო თემა, რომელიც ფიქრობ, რომ ძალიან საყურადღებოა, ნიშანდობლივია. ძალიან, ძალიან. ეხლა გადავიღეთ ჩვენ რამომეწონას, ქალაქი თავის გმირებს აფასებს და თავის გმირებს უფრთხილდება. აი ვიღაც უცნობი ფოტოგრაფის ძეგლი რო არის იქ, მეობას ძეგლი და ანუ აი თავის კოლორიტებს ძალიან უფრთხილდება და ხო, ეს თავისისგან განსხვავებით. საოცარი კაცი იყო ილო ფოტოგრაფი, ეს იყო ებრაელი ქუთაისელი, ეს სულით ხორცამდე, აი ჩამოალიბებული პროფესიონალი და ძალიან კაი ადამიანი, იმიტომ მე თვითონ მქონია მასთან შეხება და ესე იგი არ იყო ის კომერციული ინტერესით. ადამიანი ძალიან ხშირად უფასოდ აკეთებდა თავის საქმეს და მართლა საოცარი ადამიანი იყო, არა თქვა რაღაც სხვადასხვა, უბრალოდ ურთიერთობის ძალიან კარგი ფორმა ჰქონდა შერჩეული და ძალიან ბევრ ხალხს უყვარდა და აი ძეგლი სვათაშორის არის ძალიან კაი გამოხატულება ზუსტად და თუ დააგვიდებთ ჯიბეში არყის ბოთლი უდა. არყის ბოთლი უდა. ხო, ჯიბეში არყის ბოთლი. ამოვე რომ აი რომელ ფოტოაპარატზეც პირველი ფოტო გადაიღო ბოლომდე მერე ის ფოტოაპარატი ჰქონდა იმაზე მუშაობა. ხო, ну ეს რანაირად თქვა, ეს იყო ხალხი რომელიც არა თქვა თავის საქმიანობით პედაგოგები არ იყვნენ არც ერთი, ხო, მაგრამ აი თავისი მოქცევით კოლორიტები იყო. აი ქმნიდნენ თავის გარშემო იმ ეპოქას და ამ ურთიერთობის მომენტები იყო თავიდან ბოლომდე. ლეგენდებად დადის ახლა იგივე მეობას მიაჩადენილი ბინაროა და ხო, ხო, ნუ ეცალკე თემა. და სასიამოვნოა, რომ ეს არის კარგება. რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან კარგი საქმე, ეს არის ძალიან კარგი თემა, იმდენად რამდენადაც ახლა საჭიროა. ეს არის ნაწილობრივ მითები, რომელზეც ადამიანის ღირებულებები ყალიბდება. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. მოგზაურობას რა ადგილი უჭირავს თქვენ ცხოვრებაში? გიყვართ? არაცებს უარ მიყვარდეთ? მიყვარს. ეჭვი მაქვს ეგეც. მიყვარს მოგზაურობა ძალიან. და რა ვიცი, როცა მაგ შესაძლებლობებს ილოთ რომ ვიმოგზაურო. გავიხსენოთ თავიდან მივყვეთ, აი ბავშვობიდან, ბავშვობის წლებში სად დადიოდით? ბავშვობის წლებში ხშირად დავდიოდი ხოლმე მოსკოვში.
სკოლის პერიოდში, რა ჩანთელობის პრობლემებთან დაკავშირებით და აი განცდა მახსოვს აი ხო ფაშენ გაგანია კომუნიზმი, აი 80-იანი წლების დასაწყისია ჯერ კიდე და აი რა განცდა მქონდა იცით რომ აი რა ბედნიერებაა რომ ამ ქვეყანაში გავჩნდი და შეხედეთ რა ამ ხელა კრებლი გვაქვს და ამ ხელა აი ფარფუშკა და რაღაც საშინელება და მაიაკოვსკი ახსენება ჩიტაიცი ზავიდუიცია გრაჟდანინცა ეს კავასაი იმიტომ რომ ძალიან პოლიტიკურად აჟიტირებული ბავშვი ვიყავი რა იმიტომ რომ ახლა პროპაგანდა ბუშაოს რა თქმა უნდა ძალიან მაგრათ ასევე მახსოვს დიდი იმედგაცრუება მავზოლეუმში როცა უზარმაზარი რიგში დგომის მე ეს რაღაცა საშინელება იქ იყო. აი ეს განსა მქონდა მართლა რომ რაღაც გრანდიოზული ნაწილი ვიყავ. Ну მე რა თქმა უნდა ყველაფერი დაალაგდა, ბევრ რაღაცას მივხვდი ის საშინელება იყო საერთოდ და პირველი გასვლა საზღვარგარეთ. ასე მაშინ ასე ეძახდა. მაშინ ასე საზღვარგარეთ. ეგ იყო ისრაელში. ისრაელში იყო და იერუსალიმის შტაბეჭდილებები აი არ ვიცი გამიჭirdება რომ ესე გამოვცე უბრალოდ აი ის განცდა მქონდა რომ იერუსალიმში სიარულის დროს აი თქო ღმერთი დაქვება შენთან არის საოცარი განცდა მე ვფიქრობ რომ იერუსალიმი აუცილებლად ვისაც შესაძლებლობა აქვს უნდა ნახოს იმიტომ რომ იქ არის გადაჯაჭული სამი უდიდესი რელიგია და აი ამ რელიგიის განცდა გაქვს ფიზიკური დადიხარ თქო იმ გზაზე რომელიც იესო გაიარა მიდიხარ და ხედავ რომ ის სვეტი სადაც გოთრუ აბულიონელმა როცა განთავისუფლა იერუსალიმის სელჯუკებისგან ამ სვეტთან თელეღამელოცვაში და ტილის გაატარა დგას ის სვეტი ისე გადიხარ და აბრა არის აღწერ რომ ამ სახლის ბანზეც მინდა პეტრეს ესიზმრა საოცრება აი განცდა გაქვს აი რაღაც ყველაფერს ხელით ეხები და რა თქმა უნდა დიდი იმედგაცრუება რომ საქართველო არის ძალიან წარმოგენილი აი ჩვენი ისტორიული ნაწილები ჩვენი მავანთა და მავანთა ისტორიულ მავანთა და მავანთა რაღაც ესეთ აგდებულ დამოკიდებულები ჩვენი აღარ არის ან დროს ისტორიას ახსოვს როცა ცხენით ყოველ ქართველები საქართველოს შედიოდნენ და ეს ისტორიული ფაქტია რეალურად ისტორიული ფაქტია რეალურად და ნაკვალევი ბევრია იქ ქართველი ევროპაში გასვლა თქვენი პირველი შოდის ევროპაში ზუსტად არ მინდა რომ შემეშალოს მე მგონი ეგ იყო ჩეხეთში 90-იანებია თუ და პერიოდი 90-იან არა 2000-იანებია 2000-იანის დასაწყისია და აი რა თქმა უნდა ეს კულტურული ღირებულებები იყო როცა უკვე ეხები ამას არის ძალიან საინტერესო და ძალიან უცნაური და იოლად ვიფიქრეთ აი აქედან ვასკვნი რომ ჩვენ ქართველები ეთნო კულტურულად ევროპის ნაწილი ვართ იმიტომ რომ ძალიან იოლად ვიფიქრეთ ამას ყველაფერს წეს და რიქს იმ სიტუაციაში ითაურ წეს რიქს ითაურ წეს აი ძალიან მიყვარს და განსაკუთრებით ახლო არჩემთვის დიდი ბრიტანეთი ლონდონი აი ხო ამ ხელა უზარმაზარი მეგაპოლისია და მაგრამ არასდროს იმის განცდა არ აქვს რომ დიდ ქალაქში ხარ დიდ ქალაქში აი არ გდრგუნავს ქალაქი თავისი სიმყუდროვის ხო დაყვება სულ ალბათ მაგრამ ესეთი განცდა აქვს რომ შენია და ყველა კუთხეში ვიღაცა ნასუნსოები და მე თვითონ აი დამოკიდებულება თვითონ იქაური ხალხის არის ძალიან უცნაური. სადღაც კითხულობდი რომ ევროპელ ერებს შორის ინგლისელები ყველაზე ხშირად იყვნენ ბოდიშს. აი კუჩაში თუმცა აი საყოფაცხოვრებული ურთიერთობის თემაზე და მე ისედაც ეს ვიქტორიანული ეპოქა არის ჩემთვის ძალიან საინტერესო და ახლობელი ეს კულტურა არის ძალიან საინტერესო ზოგადად და ეს მომყვება ბავშვობიდან დიკენსის თავდაპირველი ფანი ვიყავი ბავშვობაში და აი ეს თემა არის ძალიან საინტერესო პირველი მოგზაურობები ხო ციგნებით დავიწყე ალბათ სად ვიყავით გასული რომ ყველგან ამყოფები ვიყავით და აი არ მინდა რომ გამომჩეს სტოკჰოლმში დგას ძალიან საინტერესო მუზეუმი გუსტავ ვაზა ეს იყო გემი რომელიც სამხედრო გემი რომელიც ააშენა შვედებმა და პირველივე გასულის დროს გემი ჩაიძირა ხო ნუ რაღაც ვეგათვალეს გემი გადატრიალდა და ჩაიძირა შვედებმა მოწიეს და აქედან გააკეთეს მუზეუმი
საკუთარ შეცდომას ადამიანებმა დაუდგეს მუზეუმი, რომ ისწავლონ. რაციონალურ ჩაძირვაშიც კი პოზი. ხო, აი, შეხედეს, რომ რაღაც შეგვეშალოს, მოდი ახლა გავაკეთოთ ეს მუზეუმი, რომ აღარ შეგვეშალოს. Და მეორე, რა თქმა უნდა, რას არის მნიშვნელოვანი, ეს არის განათლების როლი. განათლების როლი არის ძალიან მაღალი და ყველა აქცევს ყურადღებას იმას, რომ განათლება იყოს ძალიან სერიოზულად და ძალიან ძლიერად წარმოდგენ, იმიტომ რომ ის მითი, რომ ახლა ევროპაში წინს აღარ კითხულობენ, ეს არის აბსოლუტური სიცილია. ყველა კითხულობს სფეროდან არის. ყველა კითხულობს და ძალიან ბევრს. Да, они шведен традиционно. Ай, იგივე шведეთი რო ვქვათ, იქ უკვე სადღაც 18 საუკუნიდან გაწებითი სკოლები მუშაობდა და ამან შედეგი მოხდა უკვე 20 საუკუნის ბოლოს, 20 საუკუნის დასაწყისში რო ვქვათ, შვედეთი იყო ერთ-ერთი ყველაზე უფრო გაჯირებული ევროპის ქვეყანა უზარმაზარი მიგრაციით და აი ამ სწორად მიდგომებმა განათლების მიმართ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში განათლების მიმართ მივიღე მოგცა ის, რაც არის, ეს არის საოცრად სამართლიანი სახელმწიფო, ასე ვთქვათ, თავის მოქალაქეების მიმართ დღეს და მე მარტო სოციალურ დამოკიდებულებას არ გულისხმობ. ესა კულტურა, როცა სახელმწიფო ძალიან ღიად და ძალიან სამართლიანად ეწევა თავის მოქალაქეებს. აი აქამდე მივიდა განათლების თემაზე. შვედეთზე გამახსენა, კაი, მე არ დამავიწყდეს. მეგობარი იყო ჩასული და ბავშვისთვის უნდა და კარლსონის ვერ ნახავდა, იმიტომ რომ კი სათამაშოების მუზეუმია უზარმაზარი იქან. ხო და ახლა კარლსონი მუზეუმში მიდი, სათამაშო ვერ ნახავდა. არც არის ის წარმოგიდგენი. მაყურებელს რა უხსნათ რატო? მე კი ვიცი მიზეზი. ხო, ახლა ეგ არის თემა, რომ ძალიან დაინტერესებს რატო არ არის ეს კარლსონი ასათ და შვედებს ძალიან გაუკვირდათ, როცა უთხარი, რომ ეს არის ბავშვების ერთ-ერთი ყველა საყვარელი პერსონაჟი და თქვენ რატო ეს ხულიგანი არისო და სოციალური ელემენტიაო, რაღაცებს იპარავს ხო და რატო არის თქვენ და პოპულარულიო ესო. ხო, ნუ ეს საბჭოთა თემა, ძალიან ლამაზი მულტფილმი გადაღებული შესანიშნავი გახმოვანები და ასე შემდეგ და აი შვედები ვერ აღიქვამენ, რატო არის ეს კაცი პოპულარული. სხვათაშორის არის ასეთი ვერსია, რომ კარლსონის პროტოტიპი, აი ადამიანი, ვისგანაც ავსტრი ბინგერმა დაწერა კარლსონი, იყო ჰერმან გერინგი. არა, არ ვიცი, პირველად გავიგე. არის ასეთი ვერსია, იმიტომ რომ ის ფრინავი იყო, თან ისეთი მსუქანი, კაი ჯამას მოუყარდა თავის ძროზე და შეფორციანი. ზომიერად ფერფორციანი მამაკაცი და შვედი ცოლი ყავდა და ხშირად იყო ხოლმე იქ შვედეთში და როგორც ამბობენ, აი არის ასეთი ვერსია, რომ პროტოტიპი იყო ჰერმან გერინგი. ხო და ნუ ძალიან არაპოპულარულია, მინდა გითხრათ, ასევე შედარებით ნაკლებ არაპოპულარულია, მაგრამ ხო ვერ გეტყვით, რომ ის პოპულარულია პეპი გწელი წინდა, ასევე ხო ისიც ასოციალური ისიც რაღაცა ისეთი ვერ არის, რაღაც ისეთი რო უნდა იყოს. ხო და მოკლედ ასე ძალიან ჩემდა გასაკვირად, აი ვერაფრით ვერ აღმოვაჩინე კარლსონი იყო. ასე იმიტომ რომ კარლსონი არის აი ტიპიური საბჭოთა მოთაღლი თო რაღაცა, ხო რაღაცებს არ შვება ფლატ. კარგ საქციელებს კანონმორჩილი შვედის გადასახედიდან და კანონმორჩილება იქ არის რელიგიის დონეზე, რა თქმა უნდა, შესაბამისად აი კარლსონიც მოხდა ამ ცუდამბავში. უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. დიდი მადლობა. სიამოვნებით დაგპატიჟებთ.